ვიმსჯელოთ თქვენ საჭიროებებზე. Radio Athinartis და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ერთობლივ გადაცემაში ჩვენი თვითმმართველობა. დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში. შეკითხვები დაუსვით და ხმა მიაწვდინეთ მათ, ვისაც თქვენი პრობლემების მოგვარება ხელეწიფება. ვისმინეთ თვის ყოველ მეორე პარასკევს 17 საათსა და 15 წუთზე და ასევე გვიყურეთ ინტერნეტში. თქვენ გაქვთ უფლება იცხოვროთ ღირსეულად. ჩვენი თვითმმართველობა თქვენ სამსახურში. მოგესალმებით, ეთერშია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსა და რადიო ათინათის ერთობლივი გადაცემა ჩვენი თვითმმართველობა. დღეს საკმაოდ საინტერესო სტუმრები ყავს ეთერში. ჩხოროწყუს მერთან, ბატონ დათო გოგუასთან და ჩხოროწყუს აგრებულოს თავმჯდომარესთან, ბატონ შოთა წურწუმიასთან ერთად ვისაუბრებთ ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში მიმდინარე მოვლენებზე. მადლობა ბატონო გადაცემაში შემოგზანებისთვის. თუ გეკნებათ რაიმე კითხვა ან მოსაზრება, შეგიძლიათ დაბრუნდეთ ნომერზე 571-0759, მოგწეროთ რადიო ათინათის Facebook გვერდზე. ჩხოროწყუში, ისე როგორც სამეგრელოს რამდენიმე მუნიციპალიტეტში, ქართული პოლიტიკისთვის საკმაოდ უჩვეულო ვითარება გვაქვს. ანუ თქვენ ბატონო მერი წარმოადგენთ ქართულ ოცნებას, საკრებულოში კი უმრავლესობა შექმნა ოპოზიციურმა პარტიებმა, ლელომ, ნაციონალურ მოძრაობამ და პარტიამ საქართველოსთვის. ეს ვითარება რა სახის გამოწვევების წინაშე აყენებს მუნიციპალიტეტს თქვენი აზრით და ხომ არ შეგიშლით ხელს იმაში, რომ საკრებულოსა და მერია შორის იყოს კარგი პარტნიორული თანამშრომლობა? ბატონ, და თქვენ რო გაქცეთ პირველი კითხვა და პასუხი და მე ბატონ შოთასთან გადმოვალთ. მოგესალმებით ბატონ არჩილ, მივესალმებით თქვენს დედამაყურებელს და ასევე რადიოსმენელებს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბუნებრივია, რომ ჩემი როგორც ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის მერის და არჩეული ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს პარტიისგან და ასევე ბატონი შოთა, რომელიც წარმოადგენს ოპოზიციურ პარტიას, ჩვენ შევხედავთ ერთად და შევხედავთ იმიტომ, რომ ჩვენ არჩეულები ვართ ხალხის და აქედან გამომდინარე მნიშვნელობა არ აქვს ვინ ვის მისცა ხმა. ჩვენ ვართ ის ადამიანები, ვინც უნდა გადავწყვიტოთ ჩვენი მუნიციპალიტეტის ბედი და ის საერთო პრობლემები, რომელიც აწუხებს ჩვენს მოსახლეობას, რა თქმა უნდა, ამაში ხელი არ უნდა შევშალოთ ერთმანეთს. თქვენ რას ფიქრობთ ამ მოცემულობაზე, ბატონო შოთა? რა სახის გამოწვევები, რა მეტად ტიპის გამოწვევების წინაშე თუ ხარ გვაყენებს და უშუალოდ ის, რომ მერიასა და საკრებულოში სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები არიან მართლმადიდებლობაში, ზოგადად დემოკრატიისთვის ეს ძალიან კარგია და კონკურენციის თვალსაზრისით და ბევრი სხვა კუთხით, მაგრამ ჩხოროწყუს გადმოსახედიდან რა ვითარება გვაქვს დღეს თქვენ შეფასებით? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებლებს, პირველ რიგში მის მადლობა მოწვევისთვის, დაფასებისთვის. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია იმყოფებოდეთ თქვენთან და საზოგადოების წინაშე, როგორც ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე. კარგად მაგაზრებული თუ რაოდენ დიდ პასუხისგებლობის შემცველია ეს სტატუსი და მაქსიმალურად ვეცდები კოლეგებთან ერთად პერნათლად ვემსახურო ჩემს ჩხოროწყუსსა და ჩხოროწყულებს. რაც შეეხება თქვენს მიერ აღნიშნულ შეკითხვას, არის შემთხვევები, როდესაც კონკრეტული პარტიის წარმომადგენლებს ყოველ შემთხვევაში შენატრიან და აქვთ სურვილი იმისა, რომ როგორც მერი ასევე საკრებულოს თავმჯდომარე და საკრებულო იყოს დაკომპლექტებული ერთი პარტიის კუთხით, თუმცა ფიქრობ, რომ პირიქით იმ შემთხვევაში, როდესაც სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები ვართ, როგორც მერი და საკრებულოს თავმჯდომარე, მთავარია ჩანსაყალიბდეთ პატივი, ერთპიროვნულ მართველობას არ შეეწყობა ხელი. ის კი ყველასთვის ცნობილია, რომ ჩვენ თავიდანვე საკრებულოზე მოგსაუბარი, ჩვენ მოწოდება გვქონდა ქართული ოცნების წარმომადგენლებთან, მათ შეთავაზეთ კონკრეტულ თანამდებობებზე მათი კანდიდატურა დააყენებინათ, თუმცა მათ არის სურვეს ეს ყველაფერი და დღეს გვაქვს ის მოცებულობა, რომ მაგრამ ამაზეც რო გვიპასუხოთ, რატო არ მოხდა ერთგვარი, ანუ უფრო ფართო კოალიციის შექმნა ჩხოროწყუში? დღეს მაგალითად ბატონ შოთას მოადგენელ დავით შენგელიამ განაცხადა, რომ აიპების წარმომადგენლები იყვნენ მუნიციპალიტეტის საკრებულოში დაბარებული, თუ სემსინი არ გამოცხადნენ და რაღაცა ერთგვარ საბუდაში გადადანაშაულად დავშოთ მერია. რას უპასუხებთ დავუშვათ ამ საკითხს? რატო არ მივიდნენ მუნიციპალური იურიდიული პირების წარმომადგენლები და ხომ არ ჯობდა დავუშვათ, რომ რაღაცა ტიპის პოზიციები საკრებულოში თუნდაც თქვენი პარტიის წარმომადგენლებს დაეკავებინათ? რაც შეეხება ამ თემასთან დაკავშირებით, ბუნებრივია, რომ ჩვენ ყოველგვარი კოალიციის შექმნა ნაც მოძრაობასთან მიუღებელია ჩვენთვის, ვინაიდან პირდაპირ განაცხადებ, რომ ნაციონალური მოძრაობა არის დესტრუქციული ძალა და აქედან გამომდინარე მასთან რაიმე ალიანსი არის დანაშაული. დანაშაული არა იმიტომ, რომ
ადამიანური ფაქტორიდან გამომდინარე, არამედ პოლიტიკურად ეს პოლიტიკური ორგანიზაცია არის დესტრუქციული და ფაქტიურად როგორც საერთაშორისო ასპარეზზე, ასევე ქვეყნის შიგნით ძირს უთხრის ჩვენს. თუმცა თქვენ საგრაბლოში მაინც მოგიწევთ ამ პარტიის წარმომადგენლებთან თანამშრომლობა. ბუნებრივია. ერთია რომ ჩვენ გვიწევს ურთიერთობა ერთმანეთთან, მაგრამ როცა არის კონსტრუქციული ვითარება და გარკვეული ის მიმართულებები, რომელზეც ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება რაიონის ინტერესებიდან გამომდინარე, ამ შემთხვევაში ჩვენ არანაირი პრობლემა არ გვაქვს. ამიტომაც არ მევიდნენ ნაიპის წარმომადგენლები დღეს საგრაბლოში თუ რამე სხვა მიზეზები იყო? არა, რაც შეეხება ახლა ნაიპის ხელმძღვანელებთან დაკავშირებით საქმის კურსში ვარ. Yeah. უნებრივია, მე როგორც ვიცი, ყველა ნაიპის ხელმძღვანელს დაეგზავნა წერილი და გაფრთხილებულები იყვნენ საგრაბლოს ფრაქციების მხრიდან, რომ მობრძანებული იყვნენ გარკვეულ დროს. ზოგიერთი პირველ საათზე იყო, 12 საათზე ჩანშმული და ასე შემდეგ. მაგრამ რა არის იცით, ყველაფერს აქვს რაღაც გარკვეული მიზეზი. თქვენ იცით, რომ 2021 წლის ბიუჯეტის შესრულებას ოპოზიციამ, უპროსწორედ პოზიციამ, უმრავლესობა რომელიც არის ახლა საგრაბლოში, ამას მხარი არ დაუჭირა. და აქედან გამომდინარე, სიმართლე რომ გითხრათ, მიზეზი თუ რა იყო ამისი, ეს ჩემთვის დღესაც გაუგებარია. ანუ ეს ორი გადაწყვეტილება კავშირშია ერთმანეთთან, ის რომ რაღაცა შესრულებას მხარი არ დაუჭირეს. ანუ როგორი სიტუაცია ახლა? თქვენ იცით, რომ ბიუჯეტი როგორც ასეთი, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც დგება წლის დასაწყისში. უბრალოდ ამის ფორმირება ხდება უკვე შემოდგომის თვეში და ყველა ერთად ჩართულია, როგორც აიპები, ასევე მერია, საგრაბლო და ასე შემდეგ, ყველა ის უწება, რომელიც შემდგომში უკვე იმ ნაკის რვალდებულებებს ასრულებს, რაც არის. აქედან გამომდინარე, ახლა ბიუჯეტის 21 წლის ბიუჯეტის შესრულებით ნაწილთან დაკავშირებით მხარის არ დაჭერა ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად უპატივცემლობა არის, ვინაიდან მოტივიც თუ რატო არ დაუჭირა ოპოზიციამ ამჟამინდელმა უმრავლესობა საგრაბლოს მხარი დღესაც არ ვიცით. ბატონო, მე დავა შეთა ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ სულ რაღაც ერთი წუთით. რეკლამის შემდგომ თქვენ მოგცემთ პირველ სიტყვას ამ თემის შეფასებაზე. ჩვენ ძალიან მალე დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. რეკლამის შემდგომ ჩვენ დაუბრუნდით ისევ პირდაპირ ეთერში. რეკლამამდე საუბრობდით თქვენი საგრაბლოს მხრიდან ბიუჯეტის შესრულების ჩაგდებაზე, თქვათ, და იმაზე, რომ აიპის წარმომადგენლები არ მოვიდნენ საგრაბლოს ფორმაზე. თქვენ რატო არ დაუჭირა საგრაბლო ბიუჯეტის შესრულებას მხარი, ბიუჯეტის შესრულების ანგარიში, სადო არ მოიწონა და როგორ აფასებთ იმას, რომ აიპების წარმომადგენლები არ მოვიდნენ საგრაბლოზე? გასაგებია თქვენი კითხვა. უბრალოდ ბატონი დავითის მხრიდან მე მგონი, რომ ცოტაზე მეტად ხერხულია, როდესაც უპატივცემლობაზე აქვთ საუბარი, რომ მხარი არ დაუჭირეს 2021 წლის ბიუჯეტს, თუ უპატივცემლობაზეა საუბარი, მაშინ როდესაც დღე-დღეზე ახალი მოწვევის საგრაბლო უნდა შევსულიყავით, შხორწყლის მუნიციპალიტეტის საგრაბლოში და ფუნქციონირება უნდა დაგვეწყო, არა მარტო შხორწყლში, არამედ უმრავლესობა მუნიციპალიტეტისა მიიღეს წინასწარ ბიუჯეტი, როდესაც ახალი მოწვევის საგრაბლოს უნდა დაემტკიცებინა ეს ყველაფერი და არ ვიცი რატო გამოხატეს უნდობლობა, რაც შეეხება 21 წლის ბიუჯეტის ანგარიშის მოწონებას. 68% იყო შესრულება დავშვათ, თუნდაც სოციალურ პაკეტებზე მიწდებული, როდესაც მინიმუმ 90 და 100% უნდა ითვალისწინებდეს. და რაც შეეხება აიპებს და მათ მიერ არ გამოცხადებას ჩვენთან და რახან დაბარებული გვყავდა, ჩვენ არაფერი ჩასაფრების რეჟიმიდან არ ვიყურებოდით ამ ადამიანებისადმი, უბრალოდ გვინდოდა მოგვესმინა მათი მხრიდან ანგარიში, რა უჭირთ, რით შეგვიძლია დავეხმაროთ, შეიძლება თუ არა წელს განსაზღვრული ბიუჯეტის შიგნით ამ პრობლემების გამოფხვრა და რა შეიძლება გავითვალისწინოთ 2023 წლის ბიუჯეტის მიღების შემდეგ. ესეთ ვითარებაში ორი საკითხი და მე უკვე გადავალთ მუნიციპალიტეტში არსებულ კომენტარს რომ გააკეთოთ თავშთან. კომენტარს გავაკეთებ, რაც შეეხება სოციალურ ნაწილთან დაკავშირებით. 68% არ არის ზორი ციფრი და რატო?
შესრულება რა თქმა უნდა უფრო მეტი იყო. დაშვებული იყო ბრძანებები. გადარიცხვები არისო უბრალოდ, თორე საგარანტიო წელიწადები გაცემული იყო იმაზე მეტი, ვიდრე 90 და 100%-ია სიმართლეა. ბატონო, რამდენადაც ვიცი, რამდენი ისა პროგრამა საერთოდ ბოლო დროს შეჩერდა. კი არ უნდა შეჩერებულიყო ჩემს აზრით და გაგებით, არამედ ჩვენ ბიუჯეტში უნდა მოგვეძია დამატებითი სახსრები. არც ერთი პროექტი არ არის შეჩერებული, ბატონო. ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც გვერდზე ერთი პროექტი მაინც მეკითხეთ, რომელიც შეჩერებულია და პრობლემა არ არის. ერჯერადი დახმარებები ბოლო თვეში არ არის. ერჯერადი დახმარებების პროექტი არ შეჩერებულა. მე მაქვს აქ დოკუმენტიც ფლიანობაში, საერთოდ ჩვენ რო ხელისუფლებაში მოვედით 2012-2013 წლებში არც ერთი პროგრამული დაფინანსება არ იყო გათვალისწინებული. და რა შეეხება სოციალურ ბიუჯეტს, სოციალური იყო 180,000 ლარი და დღეს არის თითქმის მილიონი. ანუ ხუთჯერ გაზრდილია სოციალური პაკეტი წინა წლებთან შედარებით და ბუნებრივია რომ 27 სოციალური პროექტები შევავს ჩვენთან. Да, და ახალი ის ფაქტი, რომ ჩვენთანაც არ ერთხელ მოსულან ამ სათქევარით ადამიანები, რომ ორჯერად დახმარებას არაძლევენ, ზოგს 100 ლარი, ზოგს 200, ჯერ ისიც არ არის გარკვეული რის მიხედვით ვაფასებთ იმას, რომ შეიძლება ეს ერთს 150 ლარი მისცე და მეორე 200 ლარი და სხვა დამატებითი მეორე. ამ საკითხებს დავაკეთებ პრობლემა არ არის. მაგრამ შორს წაგვიყვანე ეს თემები, იმიტომ რომ უფრო მნიშვნელოვანი თემებზე უნდა ვისაუბრო და რა თქმა უნდა სოციალური თემატიკა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კი არა უმთავრესი, ვინაიდან რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, იმის შემდეგ ჩვენი უმთავრესი ამოცანა არის ადამიანი და ადამიანზე ზრუნვა. გასაგებია, სანამ გადავალთ უშუალოდ მოქალაქეთა საჭიროებებზე, ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ცოტა შეძლებელი არ კითხოთ სახელმწიფო შეზღუდვების პროცესზეც. როგორ მიმდინარეობს და უშუალოდ ერთის ხო თქვენგან მინდა შეფასება მოვისმინო და მეორის ხო საკრებულო რას აპირებს ამ პროცესის კონტროლის კუთხით საერთაშორისო გამჭვირვება საქართველოსაც თქვენცაც ცნობილია გამოაქვეყნა რამდენჯერმე კვლევები საეჭო შეზღუდვებთან დაკავშირებით ორი უკავშირდებოდა პარლამენტის ყოფილი წევრის და ამჟამად მოქმედი საკრებულოს წევრის ბატონ ჯუმბერიძორიასთან დაკავშირებული კომპანიების ჩართულობას ჩხოროწყო შეზღუდვებში თითო კი ერთი თქვენი მერის წარმომადგენელთან დაკავშირებული კომპანიებს და მეორე ბოლოს გამოქვეყნდა სკოლის ავტობუსების მომსახურების შეზღუდვებს. თქვენ როგორ აფასებთ ამ კვლევებს, რაც ჩვენი ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნდა და შეისწავლეთ თუ არა ეს საკითხები და როგორც მერმა აღმოაჩინეთ თუ არა რამე ხარვეზები ამ პროცესში? ბუნებრივია, თავიდანვე არანაირი ხარვეზი არ ყოფილა ამ თემებთან დაკავშირებით. ეს არის პოლიტიზირებული, შეგნებულად პოლიტიზირებული თემები. აქედან გამომდინარე გარკვეული ოპოზიციის ნაწილი დაინტერესებულია, იმით რომ რა შეიძლება მეტად დისკრედიტაცია მიაყენონ ჩვენს ინსტიტუტს, მერიას და მერს კონკრეტულად როგორც პიროვნებას და იმ ადამიანებს, რომლებიც გულწრფელად ჩართული არიან და კეთილსინდისიერად ასრულებენ თავიანთ მოვალეობას. მე მითხარით თქვენ ან ნებისმიერმა ადამიანმა, სად არის კანონდარღვევა და ბუნებრივია ამ კანონდარღვევაზე იქნება სამართლებრივი ესე რომ ვთქვა პასუხი. ამ შემთხვევაში არანაირი ამ შემთხვევაში როგორც ასეთ ეს არის ვარაუდები ყველაფერი, ვინაიდან ესეთი ის არის რომ ის იმის ნაცნობია, ის იმის ნათესავი, იმის მეგობარია და ასე შემდეგ. კი ბატონო, ესეთი პირთაწყლი რომ გამოიკვეთა, ამიტომაც ჩვენი ორგანიზაცია შესაძლებელია ამას არანაირი კავშირი ამას რომელიც პარტიასთან რა თქმა უნდა არ აქვს. უწყებები არიან და ნებისმიერ დროს შეუძლია შეისწავლოს საკითხი. ანუ დავუშვათ თუნდაც შიდა აუდიტის სამსახურს თქვენსაც ხო არ შეუსწავლია საკითხები, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზაცია. იმიტომ რომ ეს არ არის მნიშვნელოვანი თემა, ვინაიდან თავიდანვე ეს გადაწყვეტილება კონკრეტულად იგივე ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით და შემდეგ არანაირ სამართლებრივას არ შეიცავს და არანაირი გადაწყვეტილებაა, როდესაც ჩვენ ვაქვეყნებთ ამ კვლევებს, აქ არანაირი პოლიტიკური დაკვეთები ნამდვილად არ არის, ეს კონტურები ნამდვილად ჩანს. არა, არ ვიცი თქვენ ეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისაც ღია წყაროებით მოიპოვება, მასზე დაახლოებით ვავრცელებთ ხოლმე ჩვენ ამ ინფორმაციებს. ბატონიშვილთა, თქვენ როგორ აპირებთ როგორც საკრებულოს თავმჯდომარე სახელმწიფო შეზღუდვების პროცესის კონტროლს იმისთვის, რომ თუნდაც კითხვის ნიშნები არ გაჩნდეს, ისეთი კითხვის ნიშნები, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია სვამს ხოლმე, არამხოლოდ ჩოროწყუში, რა ვიცი, ყველა მუნიციპალიტეტში, სადაც კი მუშაობთ, გვაქვს ხოლმე გასწრების კვლები, როცა სვამთ კითხვის ნიშნებს, არის თუ არა ეს საკითხი დაუშვათ საეჭვო კორუფციული თვალსაზრისით. თქვენ როგორ აპირებთ როგორც მაკონტროლებელი ორგანოს ხელმძღვანელი ამ პროცესის შესწავლას?
Diaq, mkeni aghnishis samebl, mxsnebat rom sagrebulo sakanmobdoblo da makontrolobdel organoa, amitomats chven khotive komisiis khemzvaneli da tlianat sagrebulo maksimalurat vetsdebit titeuli proiecte ca controlebuli iqos da maksimalurat kontrolze qavdes aqvanili განსაკუთრებით ყველა ის სული პროექტები, რომელიც მომართული იქნება ჩვენი მუნიციპალიტეტის. კი ბატონო, გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე, იმ პრობლემებზე, რაც აწუხებთ დღეს ჩხოროწყუს მოსახლეობას. რა იგეგმება 2022 წელს ესეთი ძირითადი მნიშვნელოვანი პროექტები, მაგალითად ერთი ცნობილი ამბავი, რაც ჩვენთვისაც არის ცნობილი და ჩვენც ვიყავით ამ რაღაცა განცხადების შეგენაში ჩართულები, ეხება სოფელ ლესი ჭინეში ხახულიათის დასახლებაში გზის საფარის რეაბილიტაციას, იგივე დავშვა ჭოღაში შონიათის და ლეთოდუეს უბანში ითხოვს მოსახლეობა გზის რეაბილიტაციას და ხიდბოგირის მოწყობას. ამ კუთხით ხო არ გავთ რაიმე სიახლეები და რა არის ის დიდი პროექტები, რაც შეიძლება ჩხოროწყუში 2022 წელს განხორციელდეს? ბატონო არჩილ, რა თქმა უნდა, ხახულიათის უბანშიც ითხოვენ, ასევე ჭოღაში ითხოვენ, ნაფიჩხოვში ითხოვენ, ლეთურწუმეში ითხოვენ, მუხურში ითხოვენ, თლიანობაში ითხოვენ და აქ არის რამოდენიმე ასეულ კილომეტრზე საუბარი. რა შეეხება, ჩვენ გვაქვს სამოქმედო გეგმა. გონდა სამოქმედო 2017-2021 წლები და 2017-2025 წელი. ანუ როგორც მოკლევადიანი, ასევე გრძელვადიანი. ჩვენ მოსახლეობას არა მარტო არჩევნების წინ პირდებით, ამას არამედ ჩვენ გვაქვს კონკრეტული სამოქმედო გეგმა და ამ სამოქმედო გეგმის მიხედვით ჩვენ უკვე გამოცხადებული გვაქვს გარკვეული პროექტები, იგივე საგზაო ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით არის მიმდინარე პროექტები და არის სამომავლო დაგეგმილი პროექტები იგივე 2022 წელს. ანუ მე მოკლედ შევეხები, ჯერ საგზაო ინფრასტრუქტურას, თუ არა და ვრცლად შემიძლია ვისაუბროთ. დავუშვათ ის ნიშნავარი, რაც თქვენ მიგაჩნიათ ყველაზე ნიშნავად, რაც უნდა გააკეთდეს. დავუშვათ 2022 წელს ხოლოსკუში. კი ბატონო, რა შეეხება 2022 წელს, უკვე ჩვენ გამოცხადებული გვაქვს და დაკონტრაქტებულია სამმართველო საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგების კუთხით, ეს არის მუხურში ლეჩიქვანის უბანი, ეს არის ასევე ნაფიჩხოვში ლებერიეს და ლეგოგუეს უბნები და რა თქმა უნდა გამოცხადდება ახლა პროექტი სამი მიმართულებით. ეს არის ჭოღაში ლეკობალის უბანი, მეორე ეს არის მუხურში ასევე ქოოს უბანი, რომელიც ტურისტული მიმართულებაა და აუცილებლად გასაკეთებელი ეგზა, და მესამე ეს არის ლეწურწუმეს მიმართულება ეგიარზენიდან სოფლის ცენტრამდე და ჩვენს მეზობელ მუნიციპალიტეტ წალენჯიხას შეუერთდება. ეს არის დაახლოებით 5 კილომეტრიანი მონაკვეთი და საერთო ჯამში მარტო აი ამ სამი პროექტის მოცულობით სახარჯო დოკუმენტაცია არის 7 მილიონზე მეტი. მარტო სამი პროექტის, რომელიც ახლა უნდა განვახორციელოთ ჩვენ და უნდა გამოვაცხადოთ მაისის თვეში. გარდა ამისა, მიმდინარე პროექტები, რომლებიც ჩვენ გამოვაცხადეთ, ეს დაახლოებით 7 მილიონის არის და მიმდინარე პროექტები, რომელიც დასასრულებელია უკვე 2022 წელს, ეს არის ახუთის გზა, ეს არის ხაბუმეში ეწერის გზა, ეს არის შიდა საუბნო გზები ჩხოროწყუში, თლიანობაში 2 მილიონ ნახევარზე მეტი დარჩენილია მხოლოდ ამ გზების რეაბილიტაციის კუთხით, რომელიც წელს უნდა დავფაროთ. ესეთი მარტო საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით, რაც კეთდება დღეს ჩხოროწყუში, არასდროს არ ყოფილა. და საგზაო ინფრასტრუქტურის გარდა ჩვენთან მნიშვნელოვანია სასკოლო ინფრასტრუქტურის განვითარება. მაგაზე ცალკე კითხვა გოდიშო შეგაცხოთ, ბატონო შოთა, თქვენ როგორ ხედავთ საგრებულოს როლს ამ პროცესში, თუნდაც საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგების პროცესში? მესმის რომ ეს საგრებულო ტენდერს ვერაც ხატებს და რაღაც, მაგრამ დავუშვათ თუნდაც ინფორმაციის მოძიების ან მერისთვის მიწოდების კუთხით, ან ზოგადად რა შეიძლება გააკეთოს თქვენი შეფასებით საგრებულო იმ კუთხით, რომ სწორად იყოს ის პროექტები შერჩეული, რაც საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით განხორციელდება თქვენს მუნიციპალიტეტში? დიახ, მე შემიძლია თამა თქვა, რომ თითოეული საგრებულოს წევრი მაქსიმალურად ვარ შემართული და უნდა ვიყოთ კიდეც იმისთვის, რომ მერის წარმომადგენლებს და კონკრეტულად იმ ადამიანებს, რომლებიც პროექტებს უძღვებოდნენ, იქნება მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ. თითქმის ყოველკვირა შემოდიან ჩვენთან და უმთავრეს პრობლემად დგას, რომ რიგ სოფლებში, რიგ თემებში ასაშენებელია ბაღი, სკოლა, შიდა საუბნო გზების მოწესრიგება, ასევე ბატონ დავით დამთანხმდება ალბათ, რომ
ბოლოცლებია თორე მანამდე სახელოვნა ფუნქციონირებდა სამშობიარო სახლი ჩხოროწყოში. ასევე აუცილებლად უნდა მიეხედოს იმ პრობლემას, რომ რაც წლები გადის, სატრანსპორტო საშუალებები ძალიან მომრავლებულია ჩხოროწყოში და ფაქტიურად ბაზრობის დღეებში გადაადგილება ჭირს. აქედან გამომდინარე, ალბათ მოსაძებნია ის სივრცე, სადაც შეიძლება ტაქსები ცალკე გამოთქმა გაჩერების წესები, რომ და ამასთან ერთად მუნიციპალური ტრანსპორტის თხოვნა ჭირდება. ერთი საკითხი, რაც ზოგადად მშენებლობებს ეხება, ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხის კონტროლი. აი, ამ კუთხით თუ აპირებ ჩართვას დაუშვათ, აი მაგალითად აუდიტის დასკვნა რომ გამოქვეყნდა, ეგ საუბარი იყო იმაზე, რომ უნდა მაგალითად აი სარაქონში იყო რაღაცა პრობლემები, გზის ჩვენ სარაქონში პრობლემა. თქვენ როგორ ამირებთ, რომ ჩაერთვა კონტროლის პრობლემები გამოთქმული ნაკიანის გზასთან დაკავშირებით იყო, კერცხის გზასთან დაკავშირებით, რომლის ფაქტიურად თუ სწორად მახსოვს 800,000 თვალისწინებდა და უკვე მეორე და ხან განხორციელდა იმ გზის დაგება 3 მილიონი მოიცვა. აქედან გამომდინარე, საგრებულო მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ეს პროცესები იყოს გაკონტროლებული და ბატონი მერიც აქედან ვერ რომ იყოს საქმის კურსში, თუ ამ კუთხით ინსპექტირებას დღეისდგომარეობით მერიის წარმომადგენლები ახორციელებენ, ჩვენი ძალიან დიდი სურვილი არის, რომ საგრებულო წარმომადგენლებიც ჩაერთონ იმ ინსპექტორების კომისიაში. კი ბატონო, აი ეს კონტროლის სისტემა როგორა გაქვთ მერიაში აწყობილი? იმიტომ რომ რასაც ვკითხულობ დავუშვათ აუდიტის დასკვნებს, არამხოლოდ ჩხოროწყოსთან და მაგალითად ზუგდითთან მიმართება ეს ეხა იგივე პრობლემები, რომ ხშირად ვლინდება ხოლმე ეს პრობლემა. საგარანტიო ვადები რამდენად სწორად არის განსაზღვრული? დავუშვათ ამ კუთხით, რას აკეთებს მუნიციპალიტეტი, რომ კონტროლი იყოს. კეთილი, გეტყვით ბატონო არჩილ, რა შეეხება საგზაო ინფრასტრუქტურასთან მიმართებაში და ბატონმა შეთანხმდა კერცხის გზასთან დაკავშირებით, ბუნებრივია, რომ ძალიან ბევრი ხარეზე იყო, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ მაღალი გამავლობის მანქანები 30-40 კი, როგორც ასეთ ბუნებრივია აზიანებს და მით უმეტეს 7 სანტიმეტრიანი იყო ასფალტის ასფალტობეტონის საფარი, რომელიც იყო მაშინ პროექტის ღირებულება იყო 600,000 ლარამდე და ჩვენ გავაკეთეთ ახალი პროექტი, უკვე ბეტონის საფარით შევცვალეთ 18 სანტიმეტრიანი სტანდარტული. იქ როგორც ბძანა ბატონმა შოთამ, მეწყრული პროცესები მიმდინარეობს და მიუხედავად იმისა, რომ ბეტონის არის გაკეთებული და ხარისხიანად არის გაკეთებული, მაინც მიდის ქვევით გარკვეულ მონაკვეთზე და აქედან გამომდინარე ეს არისო დაუშვათ და რამე სიტყვაზე მშენებლის პრობლემა და მათი ბრალეულობა, არამედ თვითონ გრუნტის პრობლემა იყო და მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ ყოფილიყო იქ ბეტონის გზა. ეს ბეტონის გზა დაგებულია მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ხელახლაც დავაგეთ ეს გზები გარკვეულ მონაკვეთზე ამ რელიეფიდან და გამომდინარე მაინც აქვს პრობლემები, თუმცა მას აქვს საგარანტიო ვადა, ორწლიანი საგარანტიო ვადა აქვს, ჩვენ მიმართეთ წერილითაც მშენებელ კომპანიას და ბუნებრივია მაქსიმუმ 3 თვის განმავლობაში ისინი აღმოფხვიან ამ პრობლემას. გასაგებია, თქვენ ზოგადად ახსენეთ განათლების სფეროში არსებული ინფრასტრუქტურა, ამაზე ქსურდა საუბარი. მე რასაც ვადევნებდი ბოლო დროს თვალყურს სოციალურ ქსელში, აჟიოტაჟი იყო ატეხილი, თუ არ ვცდები, ნომერ პირველი საჯაროსკოლა დიხამინჯია სახელობის. რა ხდება, რომ გითხრათ, იმიტომ რომ რაღაცა გაურკვევლობა იყო, თითქოს ანგრევენ ამ სკოლას და ასე რაღაც გაიგეთ. რა თქმა უნდა, ბატონო, რა შეიძლება ბევრი ჭორი იყო აგორებული ამ მიმართულებით. გადაწყვეტილება მიღებულია როგორც პირველ საჯარო სკოლასთან დაკავშირებით, ასევე სოფელ ზუმსა და ნაფიჩხოვოში იქნება ახალი კორპუსები, ანუ ის სკოლები, რომელიც არის დღესდღეობით, მათი დემონტაჟი მოხდება და ადგილ მონაცვლეობის გარეშე იმავე ტერიტორიაზე, რა თქმა უნდა, იმავე ტერიტორიაზე აშენდება ახალი სკოლები. რა თქმა უნდა, კონტინგენტთან დაკავშირებით თვითონ სკოლის დირექცია, თვითონ რესურს ცენტრი და განათლების სამინისტრო შეჯერდებიან და სავარაუდოდ პირველ საჯარო სკოლაში იქნება 400 ბავშვიან კონტინგენტზე აშენებული სკოლა, ნაფიჩხოვოში 300 და სუნცერე 200 ბავშვიან იქნება ზუმში. კი ბატონო, ბატონიშოთა, თქვენ გითხავთ საბავშვო ბაღები ახსენეთ თქვენ. რა ვითარება გვაქვს ჩხოროწყუში ამ თვალსაზრისით? ეხლა გვაქვს საინტერესო პროცესი ის, რომ ცენტრმა წაიღო დავუშვათ ბაღების ავტორიზაციის საკითხი, თვითმმართველობის კოდები შევიდა რაღაცა ცვლილებები, იმიტომ რომ ვერ აკმაყოფილებს მუნიციპალიტეტების უმრავლესობაში არსებული საბავშვო ბაღი არსებულ სტანდარტებს, რაც არის დაცემული. ამ კუთხით რა ვითარება გვაქვს ჩხოროწყუში და საკრებულომ როგორ შეიძლება გააკონტროლოს ის, თუ რამდენად შეესაბამება სტანდარტებს არსებული ინფრასტრუქტურა საბავშვო ბაღებში?
დიახტებს გამარობით 33 საბავშვო ბაღი ფუნქციონირებს ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში. Სწორედ ამ კუთხითაც იყო ჩვენი დაინტერესება აიბების დაბარების შემთხვევაში, რომ დაუშვათქვების რაციონი, რამდენად ყოფნით მას ეს თანხები, ამ ყველაფრის გაკონტროლება გვინდოდა და წელს შესაძლებლობის ფარგლებში, რომ უბრალოდ მერიასთან ერთად რა თქმა უნდა ეს პრობლემები და გავითვალისწინოთ 2023 წლისთვის. ამასთან ერთად თვითონ ჩემს სოფელში სლეთურწუმეშიც არის ბაღის პრობლემა. Da, imediat momovali წლისთვის, ანუ ახლოს მომავალში მაინც დაადგება საშველი ამ პრობლემას. Ა რა ვითარებობ ბატონო დავით და რა გეგმები გაქვთ საბავშვო ბაღებთან მიმართებაშიც, იმიტომ რომ ამით ახმებით, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რა თქმა უნდა, ბავშვებს რაც უნდა იყოს აბსოლუტურად თანამედროვე სტანდარტი. სკოლამდელი აქვს და ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი როგორც მუნიციპალიტეტის ასევე სახელმწიფოსთვის. ჩვენ 2013 წელს ხელისუფლებაში რომ მოვედით 2012 წელს ბოლოს ფაქტიურად გეტყვით, რომ ბაღები იყო ფასიანი, არ იყო არანაირი კვება. დღეს საბავშვო ბაღებში არის სამჯერადი კვება, უფასო არის საბავშვო ბაღებში სწავლა და ასევე რა თქმა უნდა გაზრდილია ხელფასები უშა პერსონალისტვის უშუალოდ სამგზელო დაწესებაში, დაწესებულებაში. თუმცა ზოგადად ფიზიკური გარემოს გაუმჯობესების კუთხით კი გეტყვით ახლა. პირდაპირ გეტყვით, რომ ქალაქს საერთოდ ბაღი არ ქონდა. ნაკირავებში იყო, ბაღი გაყიდული იყო. ქალაქშიც, სოფლებშიც ყველგან გაყიდული იყო ბაღები. და ჩვენ რაც მოვედით 7 ახალი საბავშვო ბაღი ავაშენეთ და მათ შორის ქალაქში ავაშენეთ საბავშვო ბაღი და მომავალშიც ვაპირებთ საბავშვო ბაღების მშენებლობას და არსებული საბავშვო ბაღების რეაბილიტაციას. ერთ-ერთი უნდა იყოს ზურტუმა ხო? ბატონო, ერთ-ერთი უნდა ზურტუმა. რა შეეხება უკვე ჩვენ სამოქმედო გეგმაში გვაქვს როგორც ლეწურწუმის საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია, ასევე 11 საბავშვო ბაღის რეაბილიტაცია ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში. ლეწურწუმის სასრულ ბოდიში რო ჩაგეჭერთ, მაგრამ ლეწურწუმის ის შენობა, რომელშიც დღეს არიან დაფუძნებული თანამშრომლები და თვითონ ბავშვები, ვფიქრობ, რომ არ გამოდგება მომავალში, ამიტომ ცალკე ადგილი მოიძებნება ლეწურწუმის ცენტრში და თქვენი მხარდაჭერით ცენტრალური ბიუჯეტის უნდა მოხერხდეს, რომ ახალი შენობა აშენდეს საერთოდ. კიდევ ერთ საკითხი რაც მაქვს მონიშნული ეს არ ვარ წინაამდეგი მაგის ბატონიშოთა რაც შეეხება პირიქით ამბულატორიაც უნდა ავაშენოთ და სხვა ბევრი სასიკეთო საკითხია გავაკეთე. კი ბატონო, ერთ საკითხი რაც ასევე მე მქონდა მონიშნული შეეხება წყალმომარაგებას. აუდიტის დასკვნა შეეწირა რომ რაღაცა სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს, მე როგორც ვიცი რამდენიმე სოფელში ითხოვენ სრულად რომ დაიფაროს წყალმომარაგების ქსელით, მათ შორის ლეწურწუმეში, თვარწდები, ხაბუმეში, ლესჭინეში. რა ვითარება გვაქვს ამ კუთხით დღეს? სარაქოშიში გვაქვს თქვენ რო გვითხრათ შეიძლება მე ბატონი დავითიც ჩვენს პასუხს. კი ბატონო, ლეწურწუმეში კონკრეტულად ცენტრის უბანი 2 წლის თუ გასულ წელს გააკეთეს და ხალხი საკმაოდ მაოფილია, უბრალოდ არის ადგილები სადაც პერიოდულად პრობლემები იქნება. ეგიარზენის უბანში რამდენიმე თვეში დასრულდება, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემა აქვს სარაქონის უბანსა და მთლიანად კერცხიში წყალმომარაგების კუთხით. ასევე მუხრელები გამოთქვამენ გულის ტკივილს, რომ წყალი მიეწოდებათ, მაგრამ ხარისხიანი არ არის და მსგავსი პრობლემები იკვეთება მთლიანად მუნიციპალიტეტის მასშტაბით. აი წლის ხარისხზეც კითხავთ ბატონო დავით ბარემ, მაგრამ საერთოდ რამდენად აკონტროლებთ, ანუ ვარგა თუ არა ეს წყალი სასმელად და აუდიის სასმელი ცოტა მძიმეში ფასება იყო და თუ არ ცდები შეფოს ჩხორწყალი და ქიმბატი რა პასუხი რა ტაპის პასუხისგებლობები გადაჩნია თქვა იმისთვის რომ ხარისხიანი სასმელი წყალი მიეწოდებოდეს მოსახლეობას. რაც შეეხება სასმელ წყალთან დაკავშირებით, თქვენ იცით რომ ძირითადად ქალაქს მიეწოდება სასმელი წყალი, რომელიც არის Georgian Water Powers-ის საკუთრება. აქედან გამომდინარე სხვაგან სხვა სოფლებში ეს კომპანია არ არის პროვაიდერი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შევთავაზეთ გაერთიანებული წყლების კომპანიას, რომ იგივე მუხურის სისტემა იქნებოდა, ნაწილობრივ ხაბუმეს ზუმი გადაგვეცა მართლობაში,
უნებრივი არო ამ მიმართულებით ჯერჯერობით არ არის შემხედრი ნაბიჯები გადადგმული, თუმცა ჩვენ როგორც სამხარეო ადმინისტრაციასთან, გუბერნიასთან, ასევე ცენტრალურ ხელისუფლებასთან, პრემიერ-მინისტრის აპარატთან, კანცელარიასთან გვაქვს კომუნიკაციები და ფაქტიურად ძირითადი პრობლემა, რაც არის ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში, ეს არის ასმელი წყლით მომარაგება მოსახლეობის და ეს არის ჩვენთვის უმთავრესი ამოცანა და მიზანი, რა თქმა უნდა, გაზიფიკაციასთან ერთად, თუმცა გაზიფიკაციის სამუშაოები უკვე მიმდინარეობს, მაგრამ სასმელ წყალთან დაკავშირებით სახელმწიფოს აქვს სტრატეგია შემუშავებული და მე დარწმუნებული ვარ, რომ უახლოეს წლებში ჩვენ აუცილებლად გვექნება მთლიანი წყალმომარაგება როგორც სოფლად, ასევე ქალაქად. კი ბატონო, კიდევ ერთი თემა, რაზეც მე მქონია ჩხოროწყლებთან კომუნიკაცია, ისინი უჩვენებენ მუნიციპალური ტრანსპორტის არარსებობას. მე როგორც ვიცი, დღეს მოსახლეობას ემსახურება კერძო სამარშრუტო ტაქსები. ბევრ მუნიციპალიტეტში ეს ლურჯი ავტობუსები თუ მწვანე ავტობუსები დღეს უკვე მოძრაობს. ჩხოროწყლში რა ხდება ამ კუთხით? რა გეგმები გაქვს და თქვენ როგორ ფიქრობთ, რა მასშტაბის არის ეს საჭიროება ჩხოროწყლში გეკითხათ? Ну, ეს ალბათ ასე მოკლედ დროში მსჯელობის საკითხი არ არის, მაგრამ მუნიციპალური ტრანსპორტის აუცილებლობა დგას, თავშოთ ლესიჭინე, მოხურის ცენტრალური გზა მაინც რომ მოიცვას და მე ვხედავად იმისა, რომ პატარა მუნიციპალიტეტი და ქალაქია შიგნით ჩხოროწყო წრიულის სახით ეგრეთ წრიულს რო ეძახიან, ალბათ იქნება სასურველი, რომ თქვენობაში 3-4 ავტობუსი, ლურჯი ავტობუსები რომ ახსენეთ, ასეთი მუნიციპალური ტრანსპორტის სახით თუ დაფუძნდება და შემოიყვანენ, ეს ძალიან დიდი კომფორტი შექმნილი იქნება მოსახლეობისთვის. მერია 3 გეგმები ხო არა თავკეთ? რა თქმა უნდა, მერია სამასთან დაკავშირებით აქვს მკვეთრად ჩამოყალიბებული პოზიცია და ნამუშევარი ვარ ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით. ბუნებრივია, ყველაფერი დაკავშირებულია თანხებთან. ჩვენ უკვე 2024 წლისთვის გვინდა რომ შემოიყვანოთ რამოდენიმე ერთეული სატრანსპორტო საშუალება და მთლიანობაში ყველა მიმართულებით ყველა სოფელს რომ მოიმსახუროს მუნიციპალური ტრანსპორტი, ვინაიდან მუნიციპალურ ტრანსპორტთან არის მიბმული ის საშეღავათო, ესე რომ ვთქვათ, გარკვეული მიმართულებები, რომელიც უნდა კონდეს პედაგოგებს, სტუდენტებს, სოციალურად დაუცველებს, ომის ვეტერანებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაზეც რა თქმა უნდა საკრებულოსთან ერთად ვიმჯელებთ და მიმართულებით გვექნება ჩვენ თემატური საუბრები, მაგრამ მკვეთრი პოზიცია მუნიციპალიტეტს არის, რომ 2024 წლისთვის უკვე მუნიციპალიტეტს ეყოლება თავისი 24 ცოტა შორია და მაგდებულის მე 3-4 რო პირველ ეტაპზე 22 რა შეიძლება ბატონო შოთა იცით რა შეასაკი ბუნებრივია ეს პოლიტიკა ჩვენ უნდა განვახორციელოთ ღმერთ მაკნას 23 თვის იყოს, მაგრამ ამას ჭირდება სამშენებლო ჩხოროწყუს ბიუჯეტი და ახლობით რო კითხავთ. გეტყვით ახლა, რა შეიძლება ჩხოროწყუს ბიუჯეტი სხვათაშორის ჩვენ 2021 წელთან შედარებით 2 მილიონით გავზარდეთ 2022 წლის ბიუჯეტი. და დღეს ამ ამბობს არის. აა 10 მილიონ 300 000. ანუ საწყისი ბიუჯეტი არის 10 მილიონ 60 000 საწყისი, რაც შეეხება თვითონ უშუალოდ იმ ინფრასტრუქტურული პროექტებიდან გამომდინარე, ჩვენ ველოდებით, რომ წელს საერთო ჯამში შესრულება 20 მილიონამდე. კი ბატონო, რა შეიძლება თქვენი შეფასები? ძალიან ცოტა არის, რა ვიცი, ამ ხელა მუნიციპალიტეტისთვის ეს თანხა, ზოგადად ფინანსური დეცენტრალიზაციის სხვა ყველა მიმართულებასთან ერთად ძალიან დაბალი დონე გვაქვს ქვეყანაში, რა შეიძლება გააკეთოს უშუალოდ ჩხოროწყო იმისთვის, რომ საკუთარი შემოსავლები გაეზარდოს? ესე თემა, რაზეც აქტიურად უნდა ფიქრობდეს საკრებულოც და მერიაც, რა მე მოსაზრებები თუ არა გაქვს, ხო არ გაქვს თავშოთ ამ საკითხზე? ტურისტული მარშრუტების და ინფრასტრუქტურის მოწყობა მოიხსენებათ, რომ გზა წინა წლებში გაჭრილია ბოლო 3 თუ 4 კილომეტრი შემა, ხო დავით 5 კილომეტრი დობავარჩხილამდე და სხვა კუთხით მთლიანად ლუგელას ხეობა და მხური გვაძლევს საშუალებას იმისთვის, რომ ტურისტული კუთხით ამაღლდეს მდგომარეობა და რა თქმა უნდა შემოსავალსაც. გარდა ტურიზმისა რა შეიძლება ჩხოროწყლის შემოსავალს გაახსენოთ? რა შეიძლება თვითონ ბატონო არჩილ, მე მინდა საზოგადოებას უთხრა, რომ ჩვენთან უკვე წლებია მიმდინარეობს ჰობი ტურიზმის მშენებლობა,
ეს არის 42 მეგავატიანი ელექტროსადგური, რომელიც ექსპლუატაციაში უნდა შევიდეს 2023 წელს და მარტო ქონების გადასახადის კუთხით 2 მილიონ ლარზე მეტი შემოუვა მუნიციპალიტეტს, რაც საკმაოდ სოლიდური თანხა არის. იმაზე მეტია, ვიდრე დავუშვათ ენგურჰესიუხტის სარჩეს მუნიციპალიტეტს. რა თქმა უნდა. ანუ გადაწყვეტილია 2 მილიონს გადაწყვეტის. კი ბატონო, ქონების გადასახადი, უბრალოდ გეტყვით, რომ დღესდღეობით ის ინვესტიცია, რაც არის ჩადებული 80 მილიონ დოლარზე მეტია, ანუ სადღაც 260 მილიონ ლარზე მეტი არის მთლიანობაში ჩადებული ინვესტიცია და ქონების გადასახადი, როგორც ასეთი, აი პარამეტრებით უხეშად რო დავითვალეთ, ყოველწლიურად 2 მილიონზე ოდნავ მეტი შემოვა ჩვენს ბიუჯეტში. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, კერძო ბიზნესის განვითარება და ხელშეწყობა, რასაც სახელმწიფო პროგრამების უწყობს ხელს და ასევე ჩვენ მუნიციპალიტეტსაც გვაქვს გეგმა, რომ მომავალ წლებში სტარტაპებსაც ჩვენს დამოუკიდებლად შევუწყოთ ხელი. თუმცა აი საინვესტიციო გარემო რო გაუმჯობესდეს და ბევრ ბიზნესმენს შეიძლება ინვესტიციები ჩადოჭოს და შეიძლება გაკეთდეს. სხვათაშორის ძალიან მიმზიდველია ჩვენთან უკვე ბიზნეს გარემო და ამ კონკურენციამ შექმნა ეკონომიკური ზრდის პარამეტრებიც. კონკრეტულად მაგალითად თუ ავიღებთ სოფელ მუხურს, თუ 5 და 6 წლის წინ იქ ღირდა 1 კვადრატული მიწის ნაკვეთი 2-3 ლარი, დღეს იქ 60-50 დოლარზე ნაკლებად ვერიშოვით მიწის ნაკვეთს და შეიძლება საერთოდ ვერიშოვოთ მიწის ნაკვეთი, იმიტომ რომ ფაქტიურად იქ ძალიან დიდი ინტერესი არის როგორც კერძო სექტორის, ასევე ადგილობრივის. სამი ახალი სასტუმრო შენდება, ხარებავები, ხარება კომპანია, რომელიც არის, ის არის ძირითადი, ესე რომ ვთქვათ, დაინტერესებული მხარე კონკრეტულად მუხურის ხეობაში და მაგის გარდა სხვა კერძო პირები, რომლებიც ერთობრივად ანვითარებენ ამ კონკურენციასაც და როგორც ბიზნეს, ასევე ეკონომიკას. გარდა ტურიზმისა, ესმის, რომ ტურიზმი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება შეიძლება იყოს ხორცუზი, რა სფეროში ხედავთ თქვენ ჩხოროწყოს მომავალს? თუნდაც იმ კუთხით, რომ ბიზნეს გარემო გაუმჯობესდეს, უფრო კონკურენტული იყოს, თუნდაც სახელმწიფო შესყიდვების პროცესში უფრო მეტი კონკურენცია იყოს, ვიდრე დღეს, გვაქვს დავუშვათ, რა შეიძლება გააკეთოს მუნიციპალიტეტმა ამ ბიზნესის მისაღწევად? თეატრთვით ბოდიშა მომის. ხო, ანუ იმისთვის, რომ ბიზნეს გარემო იყოს უკეთესი, მეტ ადამიანს მოუდეს ინვესტიციების შედება ჩხოროწყოში, რა შეიძლება გაკეთდეს ამ კუთხით? დამატებით გარდა იმისა, რომ ტურიზმის განვითარებაზე შეიძლება იზრუნოს მუნიციპალიტეტმა. Ну, вот გაჩნდა კონკრეტული მიმართულება, თუ რისი სურვილის, რა კონკრეტული ბიზნეს გეგმით შემოვა კერძო ინვესტორი, იმის მიხედვით მივიღებთ ალბათ გადაწყვეტა. და ბოლოსკენ რომ წავიდეთ, აი სოფლის მეურნეობაც დიდი ალბათობით შესაძლოა იყოს ერთ-ერთი მშვენიერი მიმართულება ჩხოროწყოსთვის. ამ კუთხით მე რა შეიძლება გააკეთოს თვითმართველობამ, სტარტულად კი წარმოიდგინე მუნიციპალიტეტმა, ძალიან ბევრი რამ ექნას სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით, მაგრამ რა ვითარება გვაქვს ამ კუთხით, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა ბიზნესი, ინვესტიცია სოფლის მეურნეობაში ჩადებული თქვენთვის დამატებით შემოსავლის წყარო იყოს. კი ბატონო. მაშინ მე ვიტყვი ბატონშოთასაც, რაც დაუსვით კითხვა, იმიტომ რომ მე უკვე სიმართლე რომ გითხრათ, 8 წლიანი გამოცდილება მაქვს და აქედან გამომდინარე ჩახედული ვარ ამ საკითხებში უფრო სიღრმისეულად და მით უფრო რომ ის გეგმები, რომელიც არის დასახული ჩვენი ხელისუფლების მხრიდან და რაც შეეხება თვითონ ადგილზე ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან, მოიცავს რა თქმა უნდა როგორც სოფლის მეურნეობას, ასევე ტურიზმს და ასე შემდეგ ყველა იმ სფეროს. სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით უკვე 3 წელზე მეტია, რაც სტარტაპები გააკეთა და დანერგი მომავლის ბარგლებში, ასევე სახელმწიფო პროგრამების სახით შეუწყო მოსახლეობას ხელი 400 ჰექტარზე მეტ ტერიტორიაზე არის მოცვის პლანტაციები გაშენებული, რაც აქამდე არ იყო. ასევე ჩაის კულტურა, რომელიც ოდითგანვე იყო ჩვენთან წამყვანი დარგი და 150 ჰექტარზე მეტი არის უკვე გაკულტურებული, არის ორი კომპანია, ეს არის ერთი თაია და მეორე ნაფიჩხოვოს ჩაის, ესე რომ ვთქვათ, წარმოებელი მინი ფაბრიკა, რომელიც ბატონი დიტო გოგუა, რომელიც ხელმძღვანელობს ამას დიდი ხანია უკვე და მივესალმები მათ აი ამ
შრომას, რომელსაც ისინი წევენ და ეს რა თქმა უნდა ჩვენი ბრენდინგისთვის, ანუ მუნიციპალიტეტს საკუთარი პროდუქციაც ექნება, როგორც მოცვის კუთხით, ასევე ჩაი, ჩირი და სხვა სოფლის მეურნეობის, ესე რომ ვთქვათ, პროდუქტები. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ორბეს ტომარს გადაცემაში მობრძანებისთვის. მე ვისურვებ, რომ როგორც საკრებულო, ასევე მერიის საქმიანობა ძალიან წარმატებული იყოს ჩხოროწყოს მუნიციპალიტეტის მოსახლეობისთვის. შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი ცნობები იყვნენ ჩხოროწყოს მერი ბატონი დათო გოგუა და ჩხოროწყოს საკრებულოს თავმჯდომარე ბატონი შოთა ძურცომია. ჩვენ კი ერთმანეთს შემდეგ კვირას სხვა სტუმრებთან ერთად შეხვდებით. კარგად ზანდებოდეთ. ვიმსჯელოთ თქვენ საჭიროებებზე. რადიო ათინათის და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ერთობლივ გადაცემაში ჩვენი თვითმმართველობა. დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში. შეკითხვები დაუსვით და ხმა მიაწვდინეთ მათ, ვისაც თქვენი პრობლემების მოგვარება ხელეწიფება. ვისმინეთ თვის ყოველ მეორე პარასკევს 17 საათსა და 15 წუთზე და ასევე გვიყურეთ ინტერნეტში. თქვენ გაქვთ უფლება იცხოვროთ ღირსეულად. ჩვენი თვითმმართველობა თქვენ სამსახურშია.